ბავშვებო, ხმაური გაიგე. წაიყვანე? ჩემი ჭუკვი წაიყვანე? ვაიმე, ღმერთო ჩემო, საიკე წაიყვანა ბავშვებო ჩემი ჭუკვი? აქე? იქი. ნამდვილად დაინახეთ რომ იქი წაიყვანა? ვაიმე, კარგი წავედით ბავშვებო და დაინახოთ მაშინვე დამიძახეთ, კარგი? ჭუკრი! ჭუკრი, სადა ხარ ჭუკრი? აბა გობრძანია. ადი მანანა! მანანა! აი, დაინახეთ ბავშვებო? კი, იქი წავიდა. აბა სად არის? ჭუკრი, ჭუკრი, სადა ხარ ჭუკრი? ჭუკრი! სად არის ღმერთო ჩემო, აბა სად არის ჭუკრი? ჭუკრი, სადა ხარ? მართალია ბავშვებო, დღეს ჭუკრი! აი, სად ყოფილხარ, შეგაიძლიერა ჯერა. ეხლავე გამომიჩინე ჩემი ჭუკრი, თორემ ამ კეტით თავს გაგიტეხა ვიცოდე. სად არის ჩემი ჭუკრი? მანანა, რა ჭუკრი, რის ჭუკრი? შენი ჭუკრი მე თვალითაც არ მინახა. გაიგონეთ ბავშვებო? იტყუება. იტყუება. იტყუება, ხო? კი. არა ბავშვებო, რატომ გგონიათ რომ იტყუები? სულაც არ ეხლავე ჩემი ჭუკრი გამიჩინე, თორემ ამით გაგიტეხავ თავს. ეხლავე მეთქი ჩემი ჭუკრი გამომიყვანე. კარგი, ხო, კარგი. აჰა, წაიყვანე შენი ჭუკრი. ჭუკრი, ჩემო ჭუკრი, ჩემო საყვარელო ჭუკრი. შემეშიდა. ხე, ხე, ხე. კარგი, ჩემო ჭუკრი. კარგი, ჩემო ჭუკრი, დაწნავდი. ხომ ხედავ, აი, ნახე, კუდი თქვავასროლინე. კიდევ კარგი, ეს ბავშვები აქ იყვნენ. დიდი მადლობა ბავშვებო, ჩემი ჭუკრი დახსნაში. არაფერს, არაფერს. გამომიშვებ და გაიძვე რამეა. კარგი, ეხლა კი სამშვიდობოსა ვარ ჩემო ჭუკრი. და გაუდგეთ სახლის გზას. წავიდე ჩქარა, კარგი, ნახვამდის ბავშვებო, დროებით. იყოფათ. ბავშვებო, მართალია დღეს კოვზი ნაცარში ჩამივარდა, მაგრამ ხარ ეს ჭუკრი ისევ ჩემი ლუკმა გახდება. ისევ წაგართლებს. გამარჯობა მელიკო, გამარჯობა. გაგიმარჯოს, გაგიმარჯოს. ა თუ საილდუმლო არ არის ისე ლაპარაკებოდი, ა? ისე ჩემთვის ვლაპარაკობდი. შენთვის? ხო, ჩემთვის. კარგი. ჩემ კუთხიცავარ. ესე მე რა, აი ის შიმშილი საგანძაბისი კუთხი გამიხვდეს. მერე მე რა გიყო? რა და თუ არაფერს პისო იცოდე შენ შეგჭა. რას ამბობ? რას ამბობ ნახე, ჩემი შეჭმა რას გარგებს? არა?